سيرتشي عقلي شنات كويلش جاغرس استغس دا كويلش جاغرس مول استسبس وقاعد كابت ثاني تونس كيد خوبي ساسور والجاغرس استورة شرتش وزير كل بات عري ساكم أوت بيوري أمي تام تغس كادو تقول أترم استوماتولوج تانيرتات دابد جينوت روكون ده شبرتشيوت خارس خياني جاغرسي لاتم كان سخود با جاغرس فورما بيدا رفاكتورا بس كاتفالي سترين بيت اندا غابا كتو تارتشا بني ربيل ساشوالو ان ماغار اكرتسا دا بو جاغرس سبزي اسف انو دا بيت ჩვენი პატარები დღეს გეტყვით რა ასაკამდე არის რეკომენდებული საბავშვო ჯაგრისი თუ კბილის პასტა და ამ კითხებზე პასუხს MQ Dental კლინიკის ხელმძღვანელისგან ექიმის სტომატოლოგისგან მაცოცო ქვარცხავასგან მივიღებთ რომელსაც მივესალმები ძალიან მოგესალმებით სტუდიაში სპეციალური მულაჯითაც არის ის წარმოდგენილი მოკლედ მაცოცო კბილის ღრუს ჰიგიენა და მოულაიწყება ადრეული ასაკიდან და მოდი დავიწყოთ ჩვენი პატარებით რატომაც არა და გავცეთ რეკომენდაციები მშობლებისთვის მით უმეტეს რომ სულ არსებობს კითხვები რა ასაკამდე არის თქვათ რეკომენდებული რომ ჩვენმა შვილებმა მოიხმარონ საბავშვო ჯაგრისი და სხვა სხვა არომატებით გაჯერებული საბავშვო კბილის პასტა კიდევ უფრო მივესალმები ჩვენს მაყურებელს რა თქმა უნდა რადგან ბავშვების თემა არის ბავშვი უმნიშვნელოვანესია ჩვენთვის და მშობლისთვის და ამიტომ ექიმისთვისაც შესაბამისად პირველი კბილი ამოვა თუ არა რეკომენდაცია ჩვენი მხრიდან არის ამ ერთი კიჭოს მოყვანა თუმცა რა თქმა უნდა კბილის პასტაზე ჯაგრისები ასეთაც არის სპეციალური ჯაგრისებიც ან მშობელს ეუბნებით რომ უბრალოდ თითითაც დაიწყოს წყლით უბრალოდ გამდინარე რაც შეეხება კბილის პასტის და უკვე ჯაგრისის ჩართულობას როგორც კი ყველა სარძევე კბილი ამოვა რა თქმა უნდა არის ასაკობრივი კბილის ჯაგრისები სხვადასხვა ბრენდებს აქვს სხვადასხვა გვარი წარმოდგენილი შესაბამისად ასაკის მიხედვით ურჩევთ და არა მარტო ასაკის მიხედვით არის ხოლმე ზოგიერთ ჩვენ პატარა შეიძლება გქონდეს უფრო მოცულობითი კბილი და ეს კბილის ჯაგრისიც უფრო შესაბამისად ასე დროს თუ მოიყვანს ჩვენთან რეკომენდაციის გავცემთ ხოლმე ვთქვათ არა ორი წელი ასაკში ორი წლისა გამოიკონს ანუ ცოტა უფრო დიდი ჯაგრისი იყიდოს ესეც ინდივიდუალურია ამიტომ ექიმთან ვიზიტიც აუცილებელია როგორც კი საძავო კბილები ამოვა ბავშვს ასრულებს მაგრამ აი როდის ხდება ეს ყველაფერი მაცოცო გასაგებია რომ ეს ადრეული ასაკიდან შემოდის ყოველდღიურ რუტინაში ვთქვათ მაგრამ როდიდან უნდა გავაქროთ ეს როგორც კი ისე როგორც ამოგდის საძავო კბილი თავისთავად მიმდინარეობს ცოაც ხო ცოა დაახლოებით ან საძავო კბილების ჩანაცვლება მუდმივი კბილებით. ეს დაახლოებით 6 წლის ასაკში იწყება, ჯერ წინ კბილები მე გვერდითები და დასრულებას დაახლოებით 12 წლის ასაკში ყველა მუდმივი კბილები. იქ სამინტერესო. ცვლადი თანკბილის დროს უკვე თუ უმეტეს ნაწილად ხედავთ, რომ მუდმივი კბილები უკვე შეგვიძლია ჩვეულებრივი ჯაგრისები. გამოვიყენოთ ესეც იმაზეა დამოკიდებული, როგორ მიდის ბავშვის ზრდა რამდენად მიხვდა ზოგჯერ ინდივიდუალური წლის ასაკშიც შეიძლება და 8 წლის ასაკშიც ჩვენ გავცეთ რეკომენდაცია რომ უკვე ესე აღჭირდება ეს სარძევე სპეციალური კვლევის პასტადელ კაპიტანოსთან სადაც ფართო ასორტიმენტია წარმოდგენილი და საბავშვო კვლევის ჯაგრისები რომ გადახედე ასეთი რაღაც აწერია უკან კვლევის ჯაგრისი ნუ 6 წლამდე ბავშვისთვის 3 წლამდე ბავშვისთვის და რბილი არის მაგარი რა განსხვავება სირბილისა და სიმაგრეს შორის აქვს რა დანიშნულება კონკრეტულად აუცილებლად განსხვავდება ხო ჯაგრისი ფორმებიც მიჩნდება შეკითხვა რა განსხვავება ამ საშუალო რბილ ძლიერ ჯაგრისის სირბილის ამბავში ალბათ ხვდებით მაგრამ ფორმები რამდენად მნიშვნელოვანია ფორმები მარკეტინგული ამბავია თუმცა არის ხოლმე თუ ანუ ფორმას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს არა აქვს ფორმას ისეთი მნიშვნელობა თუ კონკრეტულად ექიმის მიერ არ არის დანიშნული მაგალითად სიმრავლეს რა არის ხოლმე აუცილებლად სიხშირეც იმაზე დამოკიდებული თუ რა ბრენდისას ყიდულობთან რისთვის ხუჭირდება მაგალითად როცა არის მეტი სივრცები გარდა ჯაგრისისა ჩვენ კვილთა შორის ჯაგრისებსაც ნიშნავთ ხოლმე ჯაგრულები ქვია ოღონდ ესეც ექიმმა უნდა განსაზღვროს რამდენ ჭირდება ფლოსი გამოიყენოს მაგალითად დამხმარე საშუალებად ჯაგრისის გარდა თუ კვილთა შორის ჯაგრულები მიხვდით ხო ამიტომ რეკომენდაცია რომ არ დავიზიანოთ კვილი და ღვი ხო რა თქმა უნდა კვილთა შორის ჯაგრისებსაც ზომები აქვს ამიტომ შეუძლებელია გავცეთ რეკომენდაცია რომ გამოიყენეთ ყველა კვილთა შორის ჯაგრისები იმიტომ თუ ექიმმა არ გასა ამის რეკომენდაცია რა ზომის უნდა იყოს კვილთა შორის ჯაგრისები
مگرم جاگریسی شد چه وقت صندا خو شود زبالة پاده تونه جاگریسی ام دیدی زمیس که بله بتن سوست تاس درست شد لب اوریت و تیاره قصه دت پاده تند شه سبب میشه تام میشه تا کیمیت آمد آلودی چون فیزیا ویت که میشه شبه اونا بی پاده تندی که اونا برای وای به صدا بی خالتان ور بی زمین داد ام دست دیدی زمیس که بله بتن جاگریسی هر سوره تا اکثر چاو اگه درست فیزیا ویت رو پر کنیاری جاگریسی کامل این است کانکرت او رکامنداتیه سوال زمین اتفاقا سوال به زمین دارم موسترد شک ուշվալոտ գամուխ է խույս շեմ դեկ, սավլապիտ մի խմար է բարորը, ողտես ես իրսկուս սուպասովարի հիգիենը։ Համոդենի մետիպ իս սավլապի արսեպոպս, արի սամքորնալու սավլապիր ամոսած պացենտ ես է արգամոյի կանեպս,
ეტებს ვაკეთებთ ხოლმე იმაზე რომ ჯაგრის ისავლები ვერასდროს ვერ შეცვლის თაკო ამიტომ არ მინდა ხოლმე რომ ვთქვით პაციენტმა გადაიტანოს აქცენტები ისავლებზე განსაკუთრებით ყოველდღიურ ისავლებზე იმიტომ რომ მირჩევნია ფლოსი დაამატოს ჰიგიენაში და ვთქვით ერთი წუთი ამაზე დახარჯოს მირჩევნია კულტაშორისი ჯაგრის გამოიყენოს და თუ ისავლებსაც გამოიყენებს ძალიან მოკლედაც ხშირად ჯაგრისებს აქვთ ხოლმე უკან ენის საწყენი რამდენად არის რეკომენდებული რომ ყოველი კბილის გახერხვის შემდეგ და გასუფთავების ესის გამოვიყენოთ და ესეც თუ პაციენტს არაფერს არ დაგუშავს პინიკით ძალიან მოკლედ ენის ზურგი ეს არის ის ადგილი სადაც ბაქტერიები ძალიან კარგად ცოცხლობენ სადაც გროვდებიან და მის გასუფთავების რეკომენდაცია რა თქმა უნდა არის და კარგი იქნება თუ გამო შეიძლება რა წუთი ვთქვა დაახლოებით რამდენი წუთის განმავლობაში უნდა გამოვიხედოთ ტექნიკა ინდივიდუალური ალბათ ეგეც ინდივიდუალური 2 წუთიდან 3 წუთამდე 2 წუთიდან 3 წუთამდე აუცილებელია რომ დაახლოებულია კბილის ზომაზე და კბილების რაოდენობაზე საუბარი რამდენ ხანს გარდა შევინაცვით ლამაზი და ჯამთელი ღიმილი და ელ კაპიტანო დაგეხმარება ამაში იმიტომ რომ არაერთი სახის პროდუქცია აქვს წარმოებული მოკლედ აღმოჩნდა რომ მე დღეს პირდაპირ ეთერში გავიგე როგორ ხდება ანუ დღეს პირველად სწორად გავიწმინდა ჩვენს ბიჭებმა და კონსულში ცხოვრობდი ფერო ძალიან დიდი მადლობა საჭირო ინფორმაციებისთვის მადლობა